სასურველი გარემო და თითო ჭიქაღვინო განწყობისთვის. წინანდალში შეკრებილმა ათამდე სხვადასხვა პროფესიის ქალბატონმა სადღესასწაულო კაბები მოერგო და ფოტოობიექტივის სიმპოზირება დაიწყო. ლიკა ყაზბეგი პროექტს წარმატებული ქალი პოდიუმზე რიგით მეორედ მართავს. ამჯერად გარემო კახეთში შეირჩა. Საქმიან ქალბატონებს ღვინის კომპანია შუმმა უმასპინძლა. ძალიან საინტერესოა, როდესაც მოდელები გამოდიან ჩვენებაზე, მაგრამ მაყურებელი დამეთანხმება, რომ არანაკლებ საინტერესოა, როდესაც 30 წელს, 35 წელს გადაცილებული ქალი, რომელიც არის ფანტასტიკურ ფორმაში, აკეთებს თავის საქმეს წარმატებით და თან თავს უღლის, ესეც ძალიან მნიშვნელოვანია. აბსოლუტურად წარმატებული პროექტი არის, იმიტომ რომ გაკეთებული არის ძირითადად წარმატებულ ქალბატონებზე და ღვინოსთანაც კავშირშია ეს ყველაფერი. იქიდან გამომდინარე, რომ ქალბატონები, როც წარმატებულები არიან, ღვინოსაც, გევრიელ ღვინოსაც მიირთმევენ. ერთი დღით მოდელად გარდასახულმა სუსტიცკესის წარმომადგენლებმა კომპანია მარიგოლდის კოსტიუმები მოერგეს. პროექტში მონაწილეობას კი სხვადასხვა მიზეზების გამო დასთანხმდნენ. რაღაც მომენტში თითოეულ ქალბატონს აქვს ალბათ ოცნებათ, რომ რაღაცა პერიოდით მოდელად იგრძნოს თავი. გამიკავშირდა ერთ საღამოს ლიკა და გამეცნო, ვარ ლიკა ყაზბეგი, მოდელი ორი, ვატარებ აი ესეთი პროექტი მაქვს, ერთხელ უკვე ჩატარებულია და მინდა წარმოვაჩინო წარმატებული ქალი, რომელიც არის ლამაზი. აი ეს ბოლო ფრაზა მომეწონა, რომელიც არის ლამაზი. ჩერე ჩემი ახალგაზრდობა, ნუ მაშინ ესე იყო მიღებული, გავატარე მეცადინეობაში, ბიბლიოთეკებში, ლაბორატორიებში. ყოველთვის მღებულობდნენ ხოლმე საზოგადოებაში, როგორც ლამაზ ქალს. და მე სულ ამკისებდი, რომ ჭკვიანი ვარ, მინდა და ყოფილიყავი ძალიან განათლებული, მცოდნოდა ყველაფერი. ეხლა უკვე მომიდა ის, რომ ისაც განათლება მეყო. საკუთარ ფოტოობიექტივში პროფესიონალი მოდელებისგან განსხვავებით ამჯერად ინდივიდუალურობისა და ხასიათის აღბეჭდა შეეცადა. საქმიანი ქალბატონების ფოტოსესიაზე კინორეჟისორმა ლევან ტუღუშმა იმუშავა. მისი ნამუშევრები სპეციალურ ბუკლეტში დაიბეჭდება. სასიამოვნოა მათთან მუშაობა. ფიქრობ, ისინი სამოდელო სფეროშიც ასევე წარმატებულნი იქნებიან, როგორც თავიანთ ძირითად პროფესიაში. ფოტო რომ გამოვიდეს, უპირველესად საჭიროა განწყობა. მათ ეს განწყობა გააჩნიათ და ვფიქრობ ძალიან კარგი ფოტოები გამოვა. ფოტოსესია ექსკურსიამ შეცვალა. მანდილოსნებმა კომპანია შუმის ვაზისა და ღვინის მუზეუმი დაათვალიერეს. ასამდე უძველეს ექსპონატს გაეცნენ. მათ შორის ყველაზე ძველი მე-12 საუკუნის ქვევრია. საღამო ღვინის დაგემოვნებით დასრულდა. ლიკა ყაზბეგის პროექტი კი ტრადიციულ ხასიათს მიიღებს და ყოველ წელს გამართება.